Одробо солидарობა უკანონო პატრიოლის ქსნის ნომერ 15 საჯარო სასამართლოს დაწესებულების ხელმძღვანელობას პატინარი მამაკაცის გაუპატიურება შეადგენდა შაურის. დეტალებს адвокати ლადო მაჭარაშვილი. Сагомშვიდობისა ლადო, მადლობა მოსმსთვის. ამაზრზენი ინფორმაცია შემაშფოთებელიც აღარ არის უკვე ეს. კონკრეტულად разия საუბარი, ра мухта მოვისალმებ ისინფორმაციის გადაგზავნით მოვისვისთვის მივესალმები телемаყურებს მე მოგიყვებით აი ამ შემძრავი ფაქტის შესახებ საქმე ეხება ადამიანის გაუპატიურებას ქსნის რომელი მე-15 დაწესებულებაში ეს ამბავი დაიწყო იმით რომ რამდენიმე დღის წინ ჩვენს ორგანიზაციაში солиდარობა უკანონო პატიმრებს მოვიდა ახალგაზრდა პიროვნება რომელმაც მოიტანა წერილები შემთან და მითხრა რომ ეს წერილი ინდენად მნიშვნელოვანი იყო და იმ დედა რა შემძარავ ფაქტს გadmosemდა რომ საჭირო იყო მისი ავტორიზატვის სას Strafo შველის აღმოჩენა და სას Strafo დახوارების აღმოჩენა წერილის შინაარსზე მოგახსენებთ რომ წერილში ჯავрдებული პეტრეოვანოვი განს რომელ მეთქვეს დაწესებულების ჯავрдებული აღწერს რომ იგი საღამო შემოულის დროს როდესაც ჩეულები მოვლენას შემოულები დაწესებულების ხელმძღვანელობა მითხრა რომ ას გაყолო და და შეიძლება ის იგი დაკეტილ ოთახში სადღაც. ამის შემდგომ მას დაუწეს სიტყვიერი შეურაცხყოფა, შემდგომ ფიზიკური შეურაცხყოფა და ამის შემდგომ უკვე თვითონ პატიმარი თავის წერილში აღწერს, რომ აღտնინეს მისი ხელკეტით ეგრეთ წოდებული دوبინკით გაუპატიურება. ამის შემდგომ იგი ხელბორკილით ჩაკეტეს ერთ-ერთ საგანში, მან გონი დაკარგა და მეორე დილის მოვიდა იგი კონზე და ამგვარ ეუბაში სრულად დაחმარების garaშა ყოველგვარ დაחმარების garaშში იგი იყო ამ მდგომარეობაში შემდგომ იგი გადაიყვანეს თალკი ისევ საკანში იყო სრულიად დიზორიენტირებული საზოგადოებისგან მას არანაირი უთფლება არ ქონდა ან სატელეფონო საუბრით, თქოე, ესარგებლა ასევე შეხედროდა თქოე, სხვა ჩავრდებულებს მიიღო თქოე ის უთფლებები, რაც პატრიობის კოდექსის შესაბამისად არის აღწურული და რეალიზებული. ამისმ შემდგომ, როდესაც ეს წერილები მე მივიღე, რა თქმა უნდა მე მე რამonterაც ვიცი შიტონ ამბავი საკმაოდ დიდი ხნის წინ მოხდა. ეს არ არის გუშინდელი და. კი ბატონო, კი ბატონო, ეს ამბავი მოხდა 24 თებერვალს 2012 წლის 24 თებერვალს, მაგრამ ეს წერილი ჩვენამდე ვერ მოვიდა დროულად. სწორედ იმის გამო რომ ვერანდეს ამ წერილის გამოთანა ვერც ადვოკატს, ვერც სხვა პირებს რადგანაც იყო საშიშროება იმისა რომ თუ ეს წერილი ჩავარდებოდა ადმინისტრაციას, უფრო უარეს დღეში მოხვდებოდა ეს ადამიანი და მისი ბედი. აქედან გამომდინარე, ეს ადამიანი, რომელიც ჩვენ წერილი მოგვაწოდა, არის იყო მსჯავრდებული რომელიც განთავისუფლდა და მან გამოიტანა ეს წერილი და მოიტანა ჩვენამდე. მე შეგნებულად არ ვosalxaleph ამ ადამიანის ახლს დაგوارს ისევ მისი piracy-ის საფრთხებიდან გამომდინარე. მას შემდეგ როდესაც ჩვენ ეს წერილი მივიღეთ, რა თქმა უნდა, ეხლა მე იურისტი ვარ და არ არსებობს ავსეც შემძრავი ფაქტი, რომდესაც არის აღწერილი, მისი დადასტურება არ მომხდარიყო და ზეპირაც გვემჟილა და გვესაუბრ არა ამ თემაზე. მე გავემართე გუშინ, ხსნის რომ მე თვითონ დადასწებულებაში და უშუალოდ შევხვდი ამ ჯავრდებს. კი ბატონო. ჩემ დადასმისას, კი ბატონო, ჩემთან შემოსლისას, იგი მე საუბრებოდა, იყო ზედმეტად დაძგუნული, ძალიან დაძაბული, იგი აღნიშნავდა, რომ იწოდა მის საუბარი, რომ იწერებოდა, თქვა ადმინისტრაციის მიერ, ასევე ხედავდნენ, რა თქმა უნდა, ჩვენ შეხვედراس და მამ მითხრა, რომ ეს ყველაფერი იყო სიმართლე, შეესაბამებოდა სრულ სიმართლეს, რეალურ რეალურ ფაქტს და მითხრა, რომ იგი არაპირეს უკან დახევას და ბოლომდე იბრძოლებს იმისათვის, რომ დასაშვებია. რისთვის დასა, რისთვის დასაჭეს ესე სასტიკად. აი რა შეიძლება გახდეს, ჯერს თუნდაც უралოს პატიმრის ცენის მიზეზი. აი რა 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 შეიძლება ჩაიბინოს პატიმს. კონკრეტულ შემთხვევაში, როგორც თვითონ განმარტა მსჯავდებულმა, თავი მიზეზი იყო ის, რომ მას გააჩნდა გარკვეული ტიპის სამედიცინო პრობლემები და იგი ხშირად მიმართავდა დადასწებულებას, რომ აღმოეჩინა და აღმოეჩინა შესაბამის სათანადო დახმარება და იმკურნალათ ამ ადამიანისტვის. შემდგომ ეს რო ვერ იქნა განხორციელებული მის მიმართა როგერ თაკმა ყოფილი და მისი მოთხრობი იმით რომ არაფერი არ გაუგეთებია დაწესებულების ადმინისტრაციას ამის შემდგომ ამ დაიწყო საჩივრით მიმართვა ისევ დაწესებულების და ხელმძღვანელობის მიმართ. სწორედ ამის გამო იგი გახდა მიუღებელი პიროვნება დაწესებულებისათვის ეს არ არის პირველი ფაქტი, როდესაც თქვა ზუსტად ამის გამო ხდებિયાન ანუ ადამიანები შეძვდებული რომელიც ზედმეტად ხმას აიღებს და უკმაყოფილოა დაწესებულების ადმინისტრაციის მუშაობით ის უმალვე ხდება ноуревели პიროვნება ადმინისტრაციაში და იწება მათი დევნა და დასჯა პირდაპირ მიმართულებით. სწორედ ამიტომ აი ამ ფაქტშეე ისა ზუსტად მჟავდებული ოვანოვი, მაგრამ ამ ივანოვთან მიმართებაში გაცილებით უფრო სერიოზული და რაღაც უფრო აშკარა უკანონობაა. კადრ სასრულის ადისტური ხერხი ხარ, ეს რა სქონა ერი კვალიფიკაციის მიცემაა ესეთი ამისთვის. ივანოვი. ამი შემდგომ, ჩვენ ოდესაც ამიდასტურა მჟავდებული, ოდესაც ამიდასტურა ამ ფაქტის რეალურობა ჩვენ გავმართეთ დილით პირველ ამას აღნიშნავ რა რომ 10 საათზე დილით მე მისულიყავი სახელხოდან ჩველის ოფისში მე მად გადავეცი წერილში ნახarsi განცხადება დაუტოვო რომ გასტრაფო დაუყოვნებლივ ჩასულიყوان და მოენახულებინა ჩავდებული მათ როგორც ვფიქრობს დამპირდნენ რომ ისინი ჩავიდოდნენ როგორც ვფიქრობს ისი იყო კიდევ უფრო დაზრდა ეს ახალი ინფორმაცია მოხსასულები იყვნენ და ალბათ თუ საჯარო შეხვდნენ ისინი შესახებ მის ალბათ განცხადებას გააკეთებენ ჩემი ინფორმაციით დრეს უროლ და ареストება და მომავალ ყვიშ დასაწყის ალბათ ორშაბათისთვის უნდა ველოდოთ ახალხო დამწოლის აპარატის რეაქციას იმედია ძალიან კარგი იქნება საინტერესო ინფორმაცი შეხვებაა თუმცა აქ აქ სიტუაციის ართულებს ის რომ ის რაც მოხდა ამ რუსს პატრიმორი წელს აჰ, საკმაოდ დიდი ხანი გავიდო თქვენ თვითონს აღნიშნეთ 3-4 თვეათი თქვენს გასულს და შესაბამისად მე არავარ მედიცინის ექსპერტი, მაგრამ არამგონია რომ ხა ადვილი იყოს ასეთი სახის დაზიანებების დადგენა ასეთი პერიოდის გასვლის შემდეგ. трансмен төсмеვიчая ઉપર გამოგეხმაროთ კიდევაც საჯაროსახულების დეპარტამენტი სამინისტრო უბრალოდ. いや, პირველ რიგში მე მაშინ აღნიშნავ, იმპაქს როდესაც მე მცადვდებოდი ვისაუბრებოდი ამ საკითხზე ჩამოვარდე საუბარი და მან მითხრა რომ მიუხედავად იმისა რომ დიდი ძრу არის გასული, იგი მაინჩეძლებდა იმის დადასტურება, რომ მის მიმართ надვირად განხორციელდა ასეთი ზალმმორეობი და ზალადობრივიქმედა. თუ რა სახი და როგორ აპირებს ეს მითხრა რომ მან თვითონ იცის როგორ გააკეთებს და თავისი გზები თვითონ აქვს ამ ბიზნესის მისაღწევად. მე ასერე თან მაქვს საჯერახსულების სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაცია რომელიც აបასუხოთ გან вклад канхолцიელდა, სადაც აგნიშული რა თქოს ზოგიერთი პოლიტიკური სუბიექტი, ანუ უხეშად იხსენებს და შეურაცხყოფს, თქვა პენტენციალური სისტემის საჯარო მოხელეებს. პირველ რიგში მე დაგვნიშნეს რომ მე არ ვარ პოლიტიკური სუბიექტი, მე ვარ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ადვოკატი ვარ, რომელმაც ჩავედი და მოვინახულე, ვინაიდან დაRenderTarget ასეთი ფაქტი უკვე და უკვე იყო და რეალობაში იყო და ამას მხოლოდ და دستურება ჭirdeboda, უბრალოდ ჩვენ ვერ დაველოდებოდი, შეიძლება გურს ვერ დავიკლებდით და აუცილებელი იყო ამ ადამიანის მონახულება და და دستურება. იმიტომ დანაშაულია დადანაშაული შესაბამისად აღმოიფროზდა და ისაჯნენ დადანაშაულები. ამის შემდგომ აქე განცხადებაში მითითებულია რომ ჟავდებულმა არ მიმართა გენერალურ ინსპექციას თუ ასეთი ფაქტი დადასტურდა განხორციელდა. რა თქმა უნდა არ მიმართავდა და აზრი არ ქონდა გენერალურ ინსპექციისტვის მიმართოს, იმიტომ რომ უფრო უარეს მდგომარეობაში ჩავარდებოდა. ადამიანი რომელიც აი ამას იძახის საჯარო თიძახს ამას ახმოვანებს, ამ თავგაწირვის ტოლფასი არის და ამიშემდგომ რომ მიმართოს ისე გენერალურ ინსპექციას რომ მისგანაც თვქოთ დახმარების საშუალება არის ნოლი, რა თქმა უნდა უსაფუძვლო იყო და უარგომენტო. სწორედ ამიტომ არ მიმართა გენერალურ ინსპექციას. აი ეს რამინე ის да тут и кто вы к чему гауч шехеба сапатимровтан гауч шехеба патимровтан адвокати бзандарвит random сарцмуноа რომ ესეთი რა мართლაც مخტო ай თქვენი პრაქტიკა расгеული რა სხვა სხვა მსжардებულებთან ურთიერთობიან გამიგინარ random хширия зогадат вкот как цамба арасатанодо мопроба асе шემ радше хехеба საქართველოსი цамებასა და арасатаნად და ადამიანულ მოპრობას ეს არის ძალიან хшири ეს არის პირველი ფაქტი, ვთქვათ მონიტორინგის სახით ხშირად მიწევს გასვლა, თუნდაც ხს ის რომ რაეთუ დაწესებულებაში, სადაც პატიმრები არიან, აი ეს იმ იმგვარი ძეწოლის ქეისი, რომ ისინი უბრალოდ ტიტული ღისი გატარება, არის მათთვის რაღაც გმირობის თოლფასი. ანუ ისინი მათი უფლებები საერთოდ უგულებელ ყოფილა. მათ არანაირი უფლება არ გააჩინეთ. ისინი უნდა დაემორჩილონ მხოლოდ დაწესებულებას. იმ შემთხვევაში, როგორც აღვნიშნეთ, თუ ვინმე მათ ძინაამდე წავა, ამ შემთხვევაში იწება პირდაპირ ანგარიშწორება ხელკეტით შემა ყველანაირი უფლები შეზღუდა მე ვიყავი ჩასული э это кофе рисвалбел დღე ეს იყო 19 აგვისტო როდესაც უმოწალო სემესრულიათო მიზეზოთ პეცნაზე იყო შეესრულდა სემეს მსჯავდებულები ეს მე ილია ჭიჭიკოშვილი იყო რომელიც ახალხოდან წელს ანგარიშში შემდგომ მოხვდა და მის შესახებ არის ცნობები სრულათო მიზეზო იწყებიან ეს ადამიანები ცემას ხოლოდი იმითორო ამ ზუკს მაგალითად სტრასბურგ შეგასაჩივრებული თავის საკმე და მოითხოვე რომ უკან გამოიტანოს ზოგი თქვაც აჩივრિત მიმართავს რომ თქვა ელემენტარული სამედიცინო პრობლემა აღმოიფხрос ანუ სხვადასხვა მიზეზებია მაგრამ პატარა მიზეзде საკმარისია შეგობლებისათვის რომ ისინი უკვე გადადიან პირდაპირ შეტევაზე, ასკარაშეტევაზე და არის როგორიც არის ჯერჯერობის დაუცვლობის სინდრომი, ვინაიდან დაRenderTarget-დანაც ისევ თვითნებობი და ამხელა თავნებობით, თქვა თოლორდავა, რომელიც მივითებულია. კი ბატონო, ეს მე ამაზე მთა ვისაუბრო რო თვითონ ჩავდებული ასახელებს იმ ადამიანებს, ვინც იღებდა უშუალო მონაწილეობას მის მიმართ ამ ძალადობრივ ქმედებაში. ესენი არის პირველი წელია დირექტორი შოთა თოლორდავა, ამ დაწესებულების დირექტორი, შემდეგ მე თვით დაწესებულების დირექტორი, ასევე ლევან ლეჟავა, დიმიტრი ჩხეიძე, რომელიც არის უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი. ანუ ეს ადამიანები უშუალოდ იღებდნენ მონაწილეობას ა მის მეორეთ განხორციელებულ კვედებაში და თქვენ როდესაც ამ ისეთ კითხავთ თვითონ თქვათ გაუპატიურება და ამგვარი ესეთი მასშტაბით ესეთი სერიოზული დანაშაული თქვათ რამდენად ხშირია და როგორი когда ты заходишь 300 человек сажаешь ну симашет говорит арт мне фикрий а вот как гоупатирева а рату хширия соответственно შესაძлебеле амиторо ну иха есть уже полага это сдыба какая-нибудь нормас вот цемац ари раткомда но цема цема а киде майнс разгас гадмо гадмо колиле гок албат царсулидан ро ну цема цемднин иха патимревас да майнс шедаребит зрбилатав кол адами. ки ну хо а Арицо цема майнц მოყოლებული იყო цема майнც უბრალოდ სუბუქ რა თქმა უნდა ფორმებში განხილება მაგრამ ეს არის შოუ უბრალოდ ეს რძი არ წარმომიდგენია მე არ მგონია რომ საერთოდ შეიძლება ისეთ რა არის მე ვერ გეტყვით შეიძლება იყოს ამგვარი ფაქტები და უბრალოდ ჯარდებულები ამ თემაზე არ საუბრობენ თუმცა მე მახსოვს რამოდენიმე twist იყო თუ არ ვხვდები არ მახსოვს რომელი საპოტიმროდან იყო დაახლოებით ანალოგიური შინარსი სტერილი იყო იქ ადამიანები ამბობდა რომ მოს ნუ არ გაუパტიურეს ბოლომდე, მაგრამ ნუ თითქმის გაუパტიურეს თუ შეიძლება ესე ითქოს. კი ბატონო, იყო ასეთი საქმე, მეც მახსოვს, ეს იყო მარხადარხანის საქმე, მე როგორ მახსოვს. მახსოვს, ვინ იყო საერთოდ გوارა საქმე. და მე მახსოვს, რომ ესეთი ზგავსი ფაქტები დაფიქსირდა მანქანაც, უბრალოდ ზუსტად მე ბოლომდე ამ თემა ეს არ ვიცი ვერlfloor ინფორმაციას. Ратше яхеба მე მინდა აღნიშნო კიდე ერთი დავამატოთ, რაც არის მნიშვნელოვანი. ბრიფინგის მერე ჩვენს მიერ საინფორმაციო ბრიფინგის მერე რომელიც ჩავატარეთ დაახლოებით 2 საათის შემდეგ დამირეკა ადამიანმა, ჩემს პირად ტელეფონზე, რომელმაც ვითხრა, რომ ეს იყო პეტრიეოვანოვი. ანუ ეს ადამიანი თვითონ მსჯავრდებული. ეხლა მე ამ ადამიანს შევხვდი ერთხელ და ძალიან რთულია დავადასტურო, რომ ნამდვილად ეს ადამიანი მელაპარაკებოდა ტელეფონით. და მითხრა, რომ მე შემეჩერებინა ყოველგვარიქმედება, აღარ გამეკეთებინა აღარაფერი, ანუ რაიგულისხმება ამაში, ანუ მე პროკურატურაში აღარ შემეტანა საჩივარი, აღარ მივეწერა საჟირახსულების სამინისტროსათვის, აღარ გამეგზავნაც სნობები, დიპლომატიური კორპუსისათვის, საელჩოებისათვის. მე დაინტერესდით თუ რა შეიძლება საქმე, უთხარი ხო არ იყო ზეცოლის ქვეშ, რაიმე ხوار ხორციელდებოდა მასზე. მან მეთქრა უბრალოდ არაფერი უთქოს, არ უარყია ფაქტი, მან უბრალოდ მეთქრა რომ მას აღარ სულდა რომ მე გამეგზავლებინა, თქვათ ის кочитаковы барат ჩვენ гушин вилапаракет, რომ ვიგი იზახდა, რომ ბოლომდე იყო תנחמה, მიყолоდა საქმე, სანამ არ დაისჯებოდნენ დამნაშავე პირები. აი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი. ამასთანავე მინდა დავამატოთ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე მჯავრდებული გურში ჩვენ საუბრობდით ამაზე, მაგრამ ტელეფონ ჩემი პირადი ტელეფონის ნომერი არ დამიტოვებდი ამისთვის. და ძალიან გაურკვეველია თუ როგორ მოახერხა მან ჩემთვის დაਰੇკვა ჩემი პირადი ნომერი საიდან გაიგო მან იმიტომ რომ მე გუშინ მისთვის არ დამიტოვებდია ისე დამიკავშირე ადამიანის საჯერახსულების დადასებულებიდან ასევე ესეც უნდა აღნიშნო რომ მე ვიყავი სასამოლო პროცესზე და მიზარებს ვერ პასუხობდი ტელეფონის ნომერი რომელიც ერეკავდა ვერ პასუხობდი დაახლოებით ერთ საათის განმავლობაში და ეს ზარები ყო უწყვეტად მე ვხედავდი ტელეფონზე უბრალოდ ვერ უპასუხებდი ეს რას ნიშნავს ეს მეანიშნებს იმაზე რომ ჯარდებულები საბატინროებში თავს უბრალოდ თავსი ნება სრულის შეხედეთ ვერ დაseignნობენ ასე რო თქვა ისინი 5 წუთი თუ გამოიყარნენ მაქსიმუმ დასარეკად ტელეფონზე, ეს არის დიდი ის. მე ვფიქრობ, რომ უკვე დაწწებული ამაზე ზერც. რა თქმა უნდა, ანუ ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანი მოიყვნეს ტელეფონთან, უნდა დამკავშირებობდა მე და ჩემთვის უნდა ეთქვა ასეთი ფაქტი. თუ რა თქმა უნდა, ეს ადამიანი ველაპარაკა და არასوها. რა თქმა უნდა, ამაში მე ხედავ ზერც ნიშნებს, ანუ ამ ადამიანზე უკვე გახორცილი და ზერცა მის მასთან იყო ნისულები, დაწესებულების ადმინისტრაციისა სანეშულები და უთხრეს, რომ ჩემთვის ან ეარყო უარიეთ. მე ამ შემთხვევაში თვითონ როგორ არის ეს რაღაც იურიდიული კაზა туристика, მაგრამ თუკი თუნდაც თუკი თქვა ის ადამიანი, რომელიც რაღაც საქეთთან დაკავშირებით ჩივის, თავის საჩივარს აჩენებს, ეს ხო არ ნიშნავს, რომ დანაშაული არ მომხდარა, უბრალოდ ელემენტარულად არსებობს რაღაც გამოძიება, მაინც ალბათ უნდა ჩატარდეს, თუ აღარ არის საჭირო. ანუ ლაპარაკი იმაზე არო, თქვათ ესეთ იმ ძემ დანაშაულის შემთხვევაში მირთმუნეთ ეს ახ არ არის საუბარი იმაზე რომ რაღაცამ დაკარგა ერთი პური და თქვა მეზობელს დანაშაულულო რომ ან წაიღო და მეერეთქვა რომ არ არ წაუღია თორემ მე მიჭამიო. ეს რაღაც სხვა ტიპის დანაშაულთან გვაქვს საქმე. თქო ამ შემთხვევაში თუნდაც ამ რჯავდებული შემთხვევაში რამაცაც მახსოვს თქო ჩვენების შეცვლა საერთოდ ისჯება კანონით. ეს ჩვენებაა გარკვეულწილად არსებობს წერილი არსებობს ხელმოწერა. იბატანი. მე მოგახსენებ თამასთან დაკავშირებით რომ რა თქმა უნდა ჩვენ მიუხვედავთ ამის ამ რომ ამ ადამიანმა ამერიკადან მე მთხოვარ რომ შემეჩერებინა ყველანაირი მოქმედება ჩვენ მაინც მიმართული ხonda საქართველოს პროკურატურისათვისაც შევიძიცრო დაწებული იყოს ის ხელს სამართლებრივი დევნა მოხდა ფაქტთან დაკავშირებით იმიტომ რომ ეს არისქმედა რომელიც მოხდა რომელიც ნამდვილადა ფიქსირდა მიუხედავად იმისა რომ მძავდებული რასაც რასაც არ უნდა იყოს იმიტომ რომ მე გუშინ როდესაც შევხვდი ეს იყო სააღაზრზე саубров да нормалурат, ანუ არ დამჭამ მე ეჭვი იმისა, რომ თქვა ეს იყო რაიმე ფსიქოლოგიური აშრილობის ზემოქმედების ქვეშ ან სხვა რაიმე. რა თქმა უნდა, მაგრამ მე ესეთი შტაბიჭრिलेვა არ გიცხნება. კი ბატონო, ხდება, მაგრამ მე ესეთი შტაბიჭრिलेვა გუშინ არ დამჭენია, იყო ნამდვილად სააღაზრზე და როგორც ჩამოყალიბებული ადამიანის საუბრობს, იმგვარად ვცემ და პასუხებს. ჩვენ უკვე მიმართული უკვე პროкураტორისთვის, საჩივრს დაიწესეს სამართლებრივი დევნა. რა თქმა უნდა, უნდა გამოიძიოს სრულად ობიექტურად და უნდა დაისაჯირო ნიზამნა შევეფირები რომლებიც ხსენებული არიან კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით ეს არის ის ეს იყო მისი მოთხოვნა და სანამ ჩვენ თქვათ არ გვექნება სრული დასთური იმისა რომ თქვათ მე ეგ ადამიანი მელაპარაკო თუ არ მელაპარაკა მე ამ ადამიანს კიდევ შევხვდები ერთხელ და საბოლოო პასუხს იმეზისგან მივიღებ თუ რა შევძლებ რამეს მე გონია ხო და მნიშვნელოვანია რომ საფოს ახალხო დამცველის апараტის даскнасац давელოდოთ наход распитуй сахаખો дамцвели савараудут пасухи ალбат მეურშაბაც იქნებას ნომერი დიდი მადლობა ლადო მაჭარაშვილი იყო ჩვენი სტუმარი